დღევანდელ გადაცემაში ხო უკვე ვიწუწუნეთ, რომ ნორმალური კრიმინალი არ გვაქვს. ხო და ახლა ამ პრობლემას კიდევ უფრო გავაღრმავებთ. ჩვენი მოგონილი კრიმინალი. პირველი ასეთია, ცოტა უცნაური ეგრევე. ევროკავშირმა უვიზო რეჟიმი შეგვიჩერა და გვცემა. ძალიან გავამწარეთ. მეორე, ჩაწყობილ საფეხბურთო მატჩში მსაჯმა ჰეტრიკი შეასრულა. შემდეგი კიდევ უფრო საიშია. გეგუთის კოლონიაში შეპარულმა მძარცველებმა პატიმრებს საპარსი და ჩაი მოპარეს. შემდეგი არანაკლებ საშიში და კიდევ უფრო გლობალური. დაუდგენელმა პირებმა კახეთის 4 სოფელი აოხრეს. შემდეგი ჰა, შემდეგი. პანკისის ხეობაში აშენებული საბავშვო ბაღი ჰესი აღმოჩნდა. ერე მოატყუეს რა. საინტერესო იდეა ესე გვა დაფიქრდით. ჰა, შემდეგი. დაკავებულია თაღლითი, რომელიც კომაში მყოფ ბებიას წმინდანის უხრწნელ გვამადას აღებდა. შემდეგი. მთაში უცხოელ ტურისტს პასპორტი, ტელეფონი და ასთმის ინჰალატორი გასტაცეს. შემდეგი ცოტა სიურიალისტურია. ქართველმა ჰაკერებმა ბაზრიდან ყველი მოიპარეს. სხვანაირი დანაშაულია. კასპში LGBT პირებმა ჰომოფობების ცოლების ცემეს. ვისაც მოერიე. შემდეგი ძალიან საყვარლობა კრიმინალია. დაკავებულია ქუთაისის სამშობიაროს მახარობელი, რომელიც ყველას ეუბნებოდა, რომ ბიჭია. შემდეგი კრიმინალი. თბილისის ერთ-ერთ საპროტესტო აქციაზე მოშიმშილეებს წყალი და მედიკამენტები მოპარეს. გდანის საბავშვო ბაღში წვნიანში ხორცის ნაცვლად შეშა აღმოჩნდა. და დღეისათვის ბოლო კრიმინალური ნიუსი ასეთია. კახელმა მეცნიერმა ერეკლე მეორეს კლონი შექმნა და მერე შელაპარაკების ნიადაგზე დაჭრა. მე ვარ მიშამშულდაძე და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი გვერდით. არ დავკარგოთ ერთმანეთს.